გამარჯობა, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას, მე გიგაბენია ვარ. საქართველოს აგვისტოში ტურიზმიდან 550 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო. სტატისტიკის საინვესტიციო ბანკ კი გალტენ თაგარდი აქვეყნებს. ტურიზმიდან შემოსავლის შესახებ ოფიციალური სტატისტიკა მხოლოდ კვარტალურად ქვეყნდება, ამიტომ როგორი იყო რეალური შემოსავლები აგვისტოში უცნობია. გალტენ თაგარდი შეფასებით ტურიზმიდან შემოსავლები წლიურად 5.2%-ითაა გაზრდილი. ორგანიზაციის შეფასებით 2023 წლის პირველ 8 თვეში ტურიზმის შემოსავლებმა 2 მილიარდ 900 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წლიურად 34%-იანი ზრდაა. ტურიზმიდან შემოსავლების მესამე კვარტალის მონაცემები 31 ოქტომბერს გახდება ცნობილი. DRG modelis ამოქმედების შემდეგ სამედიცინო სერვისებზე პაციენტის თანაგადახდა 27%-დან 10%-ამდე შემცირდა. ამის შესახებ DRG-ს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს წევრები აცხადებენ. საბჭოს ხდომაზე სამედიცინო დაწესებულებებში დაფინანსების ახალი მოდელის 10 თვის შედეგები და სამომავლო გეგმები განიხილეს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, წლის ბოლომდე დაფინანსების ახალი სისტემა მშობიარობას, საკეისრო კვეთასა და ნეონატალური ასაკის ინტენსიურ მკურნალობას შეეხება. სამედიცინო დაწესებულებებში DRG modelis danergva ჯანდაცვის სერვისების ხარისხისა და გამოსავლების გაუმჯობესებას ისახავს მისდად. DRG მეთოდი გასული წლის ნოემბერში სატესტო რეჟიმით მიმდინარე წლის იანვრიდან კი სავალდებულო დამოქმედდა. თითქმის 10 თვე არად საქართველოში DRG მოდელი მოქმედებს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის წარმატებული რეფორმა. გავეცანით მონაცემთა წინასწარ ანალიზს, რაც საკმაოდ დამაიმედებელია. DRG-ის იმპლემენტაცია ეფექტურად ხორციელდება. ხედავთ, რომ DRG მოდელი მოსახლეობის ფინანსურ დაცულობას უზრუნველყოფს, რაც აისახება მათი მხრიდან თანაგადახდის წილის შემცირებით. ამას გარდა DRG-ის რეფორმა უმჯობესებს სამედიცინო დაწესებულებების მართვასა და გამჭვირვალობას. ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრი მონაცემი შევაგროვეთ. ვფიქრობთ, რომ პროცესების ანალიზი უნდა გაგრძელდეს, რაც კი კიდევ უფრო გაუმჯობესებს სისტემას და ამასთანავე საქართველოს შესაძლებლობას მისცემს თავისი წარმატება რეგიონის სხვა ქვეყნებს გაუზიაროს. DRG-ის რეფორმის შემოღებიდან დღემდე უკვე დაახლოებით 9 მილიონი შემთხვევა დაფინანსდა DRG-ის მეთოდოლოგიით. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დაფიქსირდა არის ის, რომ პაციენტებს შეუმცირდათ თანაგადახდა მნიშვნელოვნად და თანაგადახდის ნაწილი სახელმწიფომ თავისთავზე აიღო. Ეს დიდ შვებას აძლევს ჩვენს მოსახლეობას, რაც თავიდანვე DRG-ის რეფორმის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო. ვფიქრობთ, რომ უკვე ერთი წლის თავზე შეგვიძლია წარმატებულად შევაფასოთ DRG-ის რეფორმა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის რომეო მიქაუტაძის განცხადებით კიდევ ორი CFD აუქციონი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. ამის შესახებ მან ენერგეტიკის დღეზე სიტყვით გამოსვლისას თქვა. როგორც მიქაუტაძემ აღნიშნა, ამ ეტაპზე 1200 მეგავატის სიმძლავრის პროექტებია დარჩენილი, რომლებზეც აუქციონი გამოცხადდება. CFD აუქციონებმა ძალიან დიდი ბიძგი მიცა ასევე იმ გაჩერებულ პროექტებს, რომლებიც რაღაცა რიგი მიზეზების და გამო ვერ ახერხებდნენ და პირველ რიგში ეს გახდათ ფინანსური ფაქტორი ვერ ახერხებდნენ განხორციელებას და ვთქვათ მშენებლობას CFD აუქციონის მეშვეობით რამოდენიმე ათეულმა პროექტმა ეს ჯერჯერობით მოიპოვა ამდაგვარი მხარდაჭერის სქემა პირველი აუქციონი გახდათ 300 მეგავატის ჩვენ ახლა ვცდილობთ რომ სექტემბრის თვეში უახლოეს მომავალში მოდი ესე ვთქვათ რომ გამოვაცხადოთ კიდევ ის ორი აუქციონი რომელიც შეთანხმებული იყო თავის დროზე მსოფლიო სავალუტო ფონდთან, ანუ ჯამში 1500 მეგავატი, რომლიდან ჩვენ მხოლოდ 300 მეგავატი გვაქვს ათვისებული და დარჩენილი არის 1200 მეგავატი, რომლითაც დარწმუნებული ვართ ამაში, იმიტომ რომ ეს ჩატარებული აუქციონი ამის თქმის საშუალებას გვაძლევს, წარმატებული იქნება. დასრულდა თუ არა უძრაობის ხანა ენერგეტიკაში, რომელმა კომპანიებმა და რა მოცულობის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ჩადეს წლის პირველ ნახევარში ენერგეტიკაში და რა მოლოდინი აქვს კერძო სექტორს ახალი აუქციონების გამოცხადებით. ელენე გოგბერაშვილი მუშაობს თემაზე და შეფასებებს შემდეგ გამოშვებებში გაგვაცნობს. Parlamentul care s-a automobilul gădăcuană gădăzit vișperoși reformas da obrunda romelit autosadgurebi certificire băsăt moițavs. S-a automobilul transportii și sahep canon și sfârle băbzat rez gare mozdat susa da bune brivi resurse bis comite ci imi celeben. Canon proiectis mihe duit gansas voli motxovne bis dagma copile barogurs autosadgureb sise gzavrta gădăm cuan operatorebs moițavt. Canon proiectis sane bartfo mosa kreblis girebule băt zgazerilia. Business operator sorieta solsta hutit lis pirval maisamde sahamze po biugecim holod s-a automobilul samgzavro gădăcuanis ne bartfo
შემთხვევაში 100 ლარის გადახდა მოუწევს, ხოლო შემდგომ 500 ლარის. ნებართვას 5-წლიანი ვადა აქვს. საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვის ნებართვისთვის სახელმწიფო ბიუჯეტში 500 ლარის გადახდა იქნება საჭირო, უცხო ქვეყნის გადამზიდველის მიერ კი სავალდებულო იქნება 1500 ლარის გადახდა. Კიდევ რა მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ ბაზრის მონაწილეებს და ცვლილების შედეგად რა დამატებით შემოსავალ წელს ბიუჯეტი? ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს საკანონმდებლო ცვლილებებს მომდევნო გამოშვებებში. Postsubjecta ქვეყნებში საავტორო უფლებების კუთხით ბოლო დროს გაძლიერებული რუსული გავლენის შეკავება და ამ ქვეყნების ორგანიზაციებისთვის დამოუკიდებლად განვითარებაში ხელშეწყობა. Ამ თემებზე ავტორთა და შემსრულებელთა ორგანიზაციების გლობალური ალიანსის კონფერენციაზე იმსჯერეს. Გლობალური ალიანსი 7 ქვეყნის, უკრაინის, მოლდოვას, საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთის, ყაზახეთისა და უზბეკეთის მიერ დაფუძნდა. Comunitatea alianței romelic este ba romșia caos, este rusul gaulenebi, am pregătit și identuria situația, cu alga înșeknile problema rusetii smierda, ce în vaus concretul, ce în dasahul concretului strategii, romelic, ce în darțul nebulebi vartrom, șeuzile optimasrum, am pregătit și es gaulenebi șemțir de sta, sa esperuebi galim tardes rusetii scandamu ochi de blat, raz sa bolo geam și ikneba na copieri, rogul sa autorebi sa se șemțurile. Sa es ikneba alianții romelic, itanam somleb, soplu. Როგორ უნდა შეუწყოს ხელი ორგანიზაციამ სოფლიო მასშტაბით ავტორთა და შემსრულებელთა კავშირების კონსოლიდაციას და მფლობელების ინტერესების დაცვას, როგორც საერთაშორისო, ასევე ეროვნულ დონეზე და რა ეტაპზეა საავტორო უფლებების სფეროში მიმდინარე რეფორმა? 15 საათსა და 30 წუთზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ საკითხზე. Თავრობის ადმინისტრაციაში კი 14 საათზე თავრობის ხდომა გამართება, რომელსაც ირაკლი ღარიბაშვილი უხელმძღვანელებს. Თავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, მინისტრთა კაბინეტი დღის წესრიგით გათვალისწინებულ 9 საკითხს განიხილავს, რომელთა უმრავლესობას 6 საკითხს ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილი წარადგენს. განსახილებულ საკითხებს შორისაა საქართველოს კანონის პროექტი, საქართველოს საზღვაო სივრცის შესახებ, ზოგადი განათლების შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და ასევე საქართველოს თავრობის დადგენილების პროექტი იმ ქვეყნების ჩამონათვლის დამტკიცების შესახებ, რომელთა მოქალაქეებსაც საქართველოში უვიზოდ შემოსვლა შეუძლიათ. თავრობის ხდომის დეტალებით მომდევნო გამოშვებებში BMC-ის მთავარი რედაქტორი თელარა გელანდია შემოგვიერთდება. საქმის კურსი ამით დასრულებულია, ერთმანეთ 13 საათსა და 40 წუთზე შევხვდებით.